რუსეთის მიერ სანქციების დაწესების ფონზე თურქეთმა ევროკავშირისგან უვიზო მიმოსვლის ზუსტი ვადა და გარანტიები მიიღო. შესაბამის დოკუმენტს ბრიუსელის სამინისტრო ხელი უკვე მოეწერა. ამას გარდა ევროკავშირი თურქეთს საზღვრის გაძლიერებისა და სირიელ მიგრანტებთან დაკავშირებული კრიზისის გასამკლავებლად 3 მილიარდ ევროს დახმარებას გამოყოფს. ევროკავშირი თურქეთის სამინისტრის დეტალებით ლიკა ალელიშვილი ზურა გაჭარავა. 2016 წლის ოქტომბრიდან თურქეთის მოქალაქეები შენგენის ქვეყნებში უვიზოდ ივლიან. ევროკავშირსა და თურქეთს შორის რეადმისიის დოკუმენტს ხელი ოფიციალურად მოეწერა. Мы ვფიქრობ შენგენის ქვეყნებში თურქეთს უვიზო მიმოსვლის გარანტია უნდა მივცეს და პროცესი დავაჩქაროთ. თურქეთი ევროკავშირის მნიშვნელოვანი საყრდენია, მის მოქალაქეებს კი უნდა ჰქონდეთ თავისუფლად გადაადგილების საშუალება. Увизо мимосвлис паралелурат туркети еврокавширисган 2 წლის განმავლობაში 3 მილიარდი ევროს დახმარებას მიიღებს. Санацлот ქვეყანამ მიგრანტების ტალღის შეკავება უნდა მოახერხოს. ჩვენ მზად ვართ თურქეთს გადავცეთ 3 მილიარდი ევროს დახმარება. მის გახარჯოს თურქეთის ხელისუფლებასთან ერთად გავსაზღვრავთ. თანხა მიგრანტების პრობლემის გადაჭრას მოხმარდება. არ ველით, რომ ჩვენს ევროპის საზღვრებს ვინმე სხვა დაიცავს. ამას თავად გავაკეთებთ. ჩვენ ველით, რომ ამ ნაბიჯი თამაშის წესები შეიცვლება და თურქეთიდან მიგრანტთა შემოსვლის რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდება. ისტორიული დღე, ასე შეაფასა თურქეთის პრემიერ-მინისტრმა ბრიუსელის სამიზე მიღებული გადაწყვეტილება. აჰმედ დავითოღლუს განცხადებით, რეგიონში არსებული მძიმე ვითარების მიუხედავად, თურქეთმა ევროკავშირთან მოლაპარაკებები განაახლა. ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანების პროცესს ახალი ენერგია შევმატეთ. შევთანხმდით, რომ ევროპის სამეზობლოში არსებული არასტაბილურობის წინააღმდეგ კომპლექსური სტრატეგიის შემუშავებასა და საიმიგრაციო კრიზისის საკითხებზე თანამშრომლობაზე. ევროკავშირში თურქეთის გაწევრიანება დადებითი კავშირი იქნება, არა მხოლოდ თურქეთისა და ევროკავშირისთვის, არამედ გლობალური მშვიდობისთვის. რეადმისიის შესახებ შეთანხმების ამოქმედება 2016 წლის ივნისიდან იგეგმება. ბრიუსელის სამიტამდე კი ვარაუდობდნენ, რომ დოკუმენტი 2017 წლის 1 ოქტომბრიდან შევიდოდა ძალაში.